ნატოს წვერეულის საქართველოში წვერეულის ფარგლებში დღეს რამდენიმე ღონისძიება გაიმართება შეხვედრა ქუთაისის უნივერსიტეტში სამოქალაქო საზოგადოებასთან რომელზეც ჩიტორო სამიტის შედეგებში აჯამებენ შემდეგ თბილისში ნატოს სამოკავშირეო ოფისში გამოფენა გაიხსნება წვერეულის ფარგლებში დღეს კიდევ ერთი ღონისძიება დაგეგმილი პარლამენტის ეროვნულ ბიბლიოთეკაში ესეების კონკურსის ჩემის სიტყვა ნატოს დაჯილდოების ცერემონია გაიმართება წვერეულის ფარგლებში ქვეყანას ნატოს გენერალური მდივნის სპეციალური წარმომადგენელი სამხრეთ კავკასიასა და ცენტრალურ აზიაში ჯეიმს აპატურაია. ნატოს დღეები საქართველოში უკვე მეხუთედ ტარდება.